ოდენობის რუსული ფული, რუსული მეთოდებით, რუსული კომპრომატების ომით შემოსულია საქართველოში და აწარმოებს კლასიკურ რუსულ კამპანიას იმისაც, რომ საქართველო დააბრუნონ წარსულში და საქართველო დააბრუნონ რუსეთის იმპერიულ სივრცეში. და რუსეთის არმია არის ჩვენ საზღვრებთან უარ აურაცხებელი რაოდენობით და ატარებს ძალიან საშიშ მანევრებს. იმ პირობებში, როცა დაფიცებული აქვს ჩვენ ტერიტორიის ოკუპანტს, რომ 2008 წელს ვერ დამთავრებული საქმე მიიყვანოს უახლოეს კვირებში და თვეებში ბოლომდე და ამისთვის უნდა არჩევნების გამოყენება. რუსული ბინძური მეთოდებით, მოდით გახსნილად ვილაპარაკოთ, რუსული ბინძური მეთოდებით ამას უკან ვერავინ ვერ დააბრუნებს. ის ფონზე განსაკუთრებით რაც ვიცით ახლა, იმის ფონზე რაც მოხდა 2008 წელს, რაც მოხდა 2012 წელს, რომელზე 2012 წელს არჩენებს დღემდე ერთხელ უშრობის საბჭოზე პუტინმა თქვა, ეს ვიცი ჩვენი მეგობრებიდან, აქ მათ შორის ვისაც აქ პირდაპირ ინფორმაცია ექიდან, თქვა, რომ ეს იყო ყველაზე წარმატებული სპეცოპერაცია ბოლო წლებში რუსეთის მიერ განხორციელებული. რა თქმა უნდა, საქართველოს თვალსაზრისით სხვანაირად ჩანს, იქ ბევრი სხვა ფაქტორები იყო, მაგრამ რუსებს მიაჩნიათ, რომ ეს მათი სპეცოპერაცია იყო თავისი ბედუკაძეებით, ინაშვილებით, კადრებით, პროპაგანდით. ასე რომ ეხლა როცა ეს ყველაფერი ვიცით, ის არაფერი კონტექსტიდან ამოგრეჯილი არ არის. ის არის და როცა სხვა ვერაფერ ვერ მოიგონეს, ხო იძახოთ, რომ დახოთ ეს ხალხი და შემოაგდეს ბუტკეს თავზე, ხო? სად არის? რატო არ გაკეთეს იმ ხალხს ეს გუმაცია? ბედუკაძე ჩხარტიშვილთან დაკავშირებით, რომელზეც ბუნებრივი ასევე მინდოდა დამესვა თქვენთვის კითხვა, თქვენ სავარაუდოდ უყურეთ ამ სიუჟეტს, ამის მიზეზი იყო არა დამნაშავების დასჯა ან ვიღაცების გადარჩენა, არამედ ხელისუფლების დამხობა. აი, რა გითხრათ თქვენ ამ ჩანაწერმა? რისი დამადასტურებელი იყო ეს ყველაფერი თქვენთვის? დამადასტურებელი იყო იმის, რასაც ყოველთვის ამბობთ, რომ ეს იყო რუსეთის მიერ განხორციელებული სპეცოპერაცია, რომ მათ ვერ აიტარეს, რომ საქართველო იყო მართლაც წარმატებული ქვეყანა. როგორც ირკვევა, მწამებელი ბედუკაძის ხელშეუხებლობა რუსული სპეცსამსახურების წარმომადგენლებმა უზრუნველყვეს. მაინც მგონია, რომ ლადო ბედუკაძის აი ამ რალის მოხსნის საკითხი შესაძლებელია და არ გამოვრიცხავ, რომ სწორედ რაღაც რუსეთის გარკვეული წრეების თხოვნას უკავშირდებოდა.